ანუ გუჭაჭი სიახლე დაგვეწია თქვენ გუნდთან დაკავშირებით მინდა გითხოთ პოზიცია კიდევ ერთხელ მაყურებელს რომ უთხრათ ცხადად ხომ არ აპირებთ თქვენს მსგავსი ასე ვთქვათ განაცხადების გაკეთებას ცხადად ითქვა გახარიას მიერ რომ პარლამენტი არალეგიტიმურია და ეს ამ პარლამენტში შესვლას არ აპირებდა მაგრამ ხომ არ აპირებთ მსგავსი ფორმითაც ამის დადასტურებას მოგესალმებით მივესალმებით თქვენს მაყურებელს დიახ ანუ ეს ინფორმაცია დაგვეწია იცით რომ ანუ ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია ამ თემატურ საკითხებთან დაკავშირებით. მე ახლა არ ვიცი, არ მაქვს ინფორმაცია, ანუ რა პოზიციონირებას გავაკეთებთ, ანუ ამ ინიციატივასთან დაკავშირებით, მაგრამ თქვენ რაც თქვით, ეს არის განაცხადი. პირველი, ანუ არჩევნების შემდეგ რაც გავაკეთეთ, რომ ეს შედეგები და ანუ ის რაოდენობა საარჩევნო დარღვევების ლაპარაკი აქ დაშინებაზე, მოსყიდვაზე, ამურჩევლის ნებაზე, ძალადობა და ასე შემდეგ არ ასახავს არჩევნების შედეგს, ამიტომ ჩვენ ლეგიტიმაციას მას არ მივცემთ. ჩვენ ამ პოზიციაზე ვრჩებით, თქვენ თუ ნახეთ, რომ ყველა საერთაშორისო, ანუ ევროკავშირის წევრმა ქვეყნებმა, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, საერთაშორისო ორგანიზაციებმა, ანუ ლეგიტიმურობა ამ არჩევნების მიაბეს ნდობით აღჭურვილ გამოძიებას, ანუ დამოუკიდებელ გამოძიებას. ეს რა თქმა უნდა ჩვენ ამ პოზიციას ხარს უჭერთ, მაგრამ თქვენ ასევე ნახეთ გუშინ იყო 8 წამყვანი ქვეყნის ანუ მაღალი თანამდებობის საპარლამენტო დელეგაცია, აქ არის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე ზელაპარაკი. რომელიც პოლიტიკას განსაზღვრავენ ევროკავშირის, მათი რეკომენდაცია არის ხოლმე გადამწყვეტი მთავრობებისთვის. კი, და ამიტომ მათ იგივე განაცხადეს, მაგრამ ჩვენი პოზიცია იქნებოდა, რომ მათ უფრო მეტი აქტიურონ, რომ მათმა მთავრობებმა ეს პოზიცია მანამდეც განაცხადონ, ანუ გააჟღერონ და აი ვთქვათ არ დაველოდოთ ბოლომდე ამ საგამოძიებო შედეგებს, რადგანაც ეს დრო შეიძლება გაიწელოს. ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი იქნება, რომ თუ მათი მთავრობები უფრო მკვეთრ განცხადებებს გააკეთებენ ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით. ეს დაეხმარებოდა პროცესს, ეს გაზრდიდა წნეხს, რა თქმა უნდა, მთავრობაზე და ჩვენც უფრო მეტ სათამაშო მოედანს მოგცემ. კი ბატონო, მაშინ როცა აი ასეთი სურათია, საზოგადოებამ მანდატები მისცა 4 პოლიტიკურ სუბიექტს ოპოზიციის ფლანგზე ამ ქვეყანაში, ორი მათგანი ახლა განაცხადს აწერს ხელს მათ შორის, რომ არ მანდატებზე ამბობს უარს, დანარჩენი ორიც ამბობს, რომ ამ პარლამენტს ლეგიტიმაციას არ შეძენს. პარალელურად თქვენ ახსენეთ, თბილისში იმყოფებიან ევროპელი ლიდერები, ევროკავშირის წევრი ქვეყნების პარლამენტების საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარეები, რომლებიც გუშინ აქციაზეც იმყოფებოდნენ. მე გამოვყოფ რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს, რაზეც მათ გააკეთეს აქცენტი. პირველი, რომ ეს უნდა იყოს გამოძიებული, რომ ევროკავშირი არ მისცემს ლეგიტიმაციას ამ არჩევნებს, სანამ არ იქნება გამოძიებული, კითხვაზე ვის მიერ, საერთაშორისო ორგანოს მიერ უნდა იყოს გამოძიებული და იქვე ამბობენ, რომ თუ ეს არ მოხდება, ჩვენ მოვითხოვთ პერსონალურ სანქციებს და დღის წესრიგში დადგება უვიზო მიმოსვლის გადახედვა. აი ეს რამდენად არის ბერკეტი, რომელიც ივანიშვილს გადააფიქრებინებს ასე შედგომას მიუყვება აღმართს ავტორიტარიზმისკენ და იქნებ ეს იყოს ბერკეტი. ბერკეტი რა თქმა უნდა არის, ანუ პოლიტიკური კრიზისის ციკლში შევდივართ, როგორც ძალიან ესე ვთქვათ გაურკვეველ ციკლში, რომელსაც ძალიან დიდი გავლენა ექნება ანუ მოქალაქეების სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობაზე, იმიტომ ამას აუცილებლად მოყვება ეკონომიკური კრიზისი. აქედან გამომდინარე, ანუ ჩვენს ინტერესში არის, რომ რა შეიძლება მალე გამოვიდეთ ამ პოლიტიკური კრიზისიდან. პოლიტიკური კრიზისიდან გამოსვლის ერთ-ერთი საშუალება არის, რომ ნდობით აღჭურვილმა საგამოძიებო პროცესმა, რომელიც დამთავრდება, გამოავლინოს ის ადამიანები, რომლებიც მონაწილეობდნენ ამ არჩევნების გაყალბებაში და მოხდეს მერე მიზნობრივად ამ ადამიანების სანქცირება. ანუ ქვეყანას თუ ავაცილებდით ამ რისკს, რაც არის ეს მონოპოლარი ვიზა ლიბერალიზაცია, რა თქმა უნდა ჩვენი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით არის, რომ უნდა იყოს ინდივიდუალური სანქციები და არ უნდა განიხილებოდეს თქვათ ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერება, ეს მექანიზმი თუნდაც
დროის რაღაც მოკლევადით. მაგრამ სხვა მექანიზმი სამწუხაროდ რთულად ამუშავებადი ევროკავშირში ინდივიდუალური პერსონალური სანქციები უფრო კომედიტი იქნება. ხო, მაგრამ მისი მიღწევა უნგრეთის პირობებში რთულია. გასაგებია. გასაგებია, ამიტომ ნუ მაინც თვლით რომ შესაძლებელი იქნება რომ რაღაცა კონსენსუსი შედგეს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია მათ მხრიდან მკვეთრი განცხადება თუნდაც ამ ეტაპზე, რომ ისინი ამ არჩევნების შედეგს ლეგიტიმურობას არაძლევენ. ანუ ეს არის მნიშვნელოვანი და თუ არ მოხდება, რომ ჩვენ დაველოდებით და ეს პროცესი დროში გაიწელება. კი ბატონო, ვინ არის ამ დროს ამის მთქმელი ევროკავშირი თქვენი აზრით, რომელშიც ახლა იცვლებიან პერსონალიები, პროცესია, როცა ახალი ადამიანები მოდიან თანამდებობებზე, რომლებმაც უნდა თქვან ეს ამ გადაწყვეტილების შესახებ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ევროპული სტრუქტურები არაგრძელებენ მუშაობას და არაგრძელებენ იგივე პოლიტიკას საქართველოსთან განსხვავებით ადმინისტრაციების ცვლილება შეერთებულ შტატებში წესით ბევრს არაფერს ცვლის, მაგრამ იქაც სიახლეა ტრამპის ადმინისტრაციას ყველაზე დიდი იმედით ელის, ყოველ შემთხვევაში პროპაგანდა ასე გვეუბნებოდა ბიძინა ივანიშვილი. აი ამ ორი ფაქტორის გათვალისწინებით, რას ელოდება თქვენი აზრით ივანიშვილი და რამდენად გაუმართლებს მას იმედებს პროპაგანდა, რომელსაც შესაძლოა თვითონაც ნაკლებად სჯეროდა. მე არ ვიცი ივანიშვილი რას ელოდება და მართალი გუნდი, მაგრამ შემიძლია ჩემი მოსაზრება გითხრათ, ანუ რა თქმა უნდა, რაც ჩამოთვალეთ ამ პროცესებმა გარკვეულად დროში გაწელა მკვეთრი რეაქცია აქ მიმდინარე პროცესებზე. არა მარტო ევროკომისიის თვითონ წარდგინება, ასევე ნახეთ დაასახელეთ თქვენ ამერიკის შეერთებულ შტატებში არჩევნები, ახლა 23 თებერვალს გერმანიაში დაენიშნა ადამიანდელი არჩევნები, ანუ საერთაშორისო კონტექსტმა გარკვეულ წილად განსაზღვრა, რომ აი ეს პროცესები ანუ მართველი გუნდის სასარგებლოდ გაიწელა დროში, მაგრამ იმეც ვიტოვებ, რომ ძალიან მალე ეს კმედიტი პოლიტიკა განხორციელდება და მათ უკვე საშუალება ექნებათ, რომ ჩამოყალიბდნენ პოზიციაში და უკვე ამოქმედონ ის კმედიტი მექანიზმები, რომ საქართველოს არ მარტელი გუნდის მიმართ, რომ მათ გადადგან შემხოდრი ნაბიჯები. ხო, ირაკლი კობახიძე ნერვიულობდა განსაკუთრებით გერმანიაში მიმდინარე პროცესებზე, იქო თქვენ თავზე ინერვიულეთო, მაგრამ ახალი კანცლერის შემთხვევაშიც, რომელიც ახლდება, სანერვიულო უფრო მეტად ექნება დიდი ალბათობით ქართულ ოცნებას. რა ხდება გერმანულ პოლიტიკაში, რომ დავაწიოთ თუ დღეს გახდა ცნობილი, რომ ანუ 23 თებერვალს გამართება არჩევნები, დეკემბრის თვეში უკვე პარლამენტი უყრის, ანუ დააყენებს ნდობის საკითხს, ეს არის წინაპირობა, რომ დაინიშნოს შემდგომ და ნახოთ, ანუ წინასწარი მონაცემებით ქრისტიან დემოკრატულ პარტიას აქვს ყველაზე მეტი პროცენტული მხარდაჭერა, შეიძლება იყოს ორპარტიანი კოალიცია, შეიძლება იყოს სამპარტიანი კოალიცია, ანუ ჯერ ძალიან ადრეა ამაზე პროგნოზის გაკეთება. კი ბატონო, და სულ ბოლოს კობახიძემ ერთადერთი წინასაარჩევნო დაპირება, რომელსაც ივანიშვილიც იმეორებდა, ეს იყო პოლიტიკური პარტიების აკრძალვა, თქვენ გუნდზე პირადად იყო მუქარა არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე, დღეს გაიმეორა სხვათა შორის შანტაჟის მექანიზმად, რომ ან შემოულენ პარლამენტში ოპოზიციის წარმომადგენლები, ან მათ აუკრძალავთო, მე რა რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა არ გვაქვსო, ანუ ეს მაინც აჩვენებს მათ შიშს მარტო დარჩენის, რაც ეთაკილება ახლა ქართულ ოცნებას, ფაქტია, რომ მხოლოდ მარტო დარჩენილი პარლამენტის კედლებში მათ ლეგიტიმაცია არ ექნებათ. კი, ეს აჩვენებს უბრალოდ დამოკიდებულებას, ხო, ანუ შანტაჟის ენით საუბარი, ანუ შანტაჟის ენით ესაუბრებიან ასევე ჩვენ დასავლელ სტრატეგიულ პარტნიორებს და ეს დამახასიათებელია ავტორიტარული რეჟიმებისთვის და ანუ ეს მართველი გუნდიც არ განსხვავდება, ხო, ამ რეჟიმისგან. Ну შეიძლება ვიხილოთ ერთპარტიული პარლამენტი, რომელიც ერთპარტიულ მთავრობას აირჩევს და ну შემდეგ განაცხადებს, რომ ყოველას ვისაც სხვა აზრი აქვს, ყოველას დაიჭერს რა და არ გონია რომ აქამდე მივიდეს საქმე. კი ბატონო, თუმცა უკვე გაოცების პიკზე იყვნენ ევროპელი ლიდერები, რომლებსაც უთხრეს, რომ იმიტომ არ გხვდებით, რომ თქვენ განსხვავებულად ფიქრობთ ჩვენზე და გვაკრიტიკებთო, საფრანგეთის წარმომადგენელი იგივე როთი, იგივე იქნებოდა ეს ლიეტუვის სეიმის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე ჟიგიმანტას პავლიონის, ყველამ თქვა, რომ ეს საბჭო ორი მიდგომაა, რომ არ ელაპარაკები ოპონენტს, რომელიც გაკრიტიკებს, ხომ? და აი, რას გამოყოფთით თქვენ
როთის სიტყვიდან, რომელიც ბულეთებად შეიძლება გამოვყოთ, მან თქვა ზუსტად, რას მოითხოვენ ევროპელები იმ შემთხვევაში, თუ აქ ქართული ოცნების სცენარი წავა ყველაფერი. Ну, პირველი რაც არის, ძალიან მნიშვნელოვანი დელეგაცია იყო და რა თქმა უნდა, ქვეყნის ინტერესებში შედიოდა, რომ მართველი გუნდის წარმომადგენლები ამ ხალხს შეხვედროდა და მან დალაპარაკებოდა, ხო? ანუ თუნდაც თუ თვლია, რომ ამდენი არგუმენტი აქვს საწინააღმდეგო, შეეძლოთ გაეზიარებინათ. და რაც თქვით, ხო, ანუ შანტაჟის ენა იგივე, ანუ შენ თუ მე მაკრიტიკებ, მაშინ მე შენ არ შეგხვდები. აი საბჭოური თუ ხო, ანუ საბჭოთა კავშირი იყო ტოტალური მართლობის სისტემა და ასე შემდეგ. მთავარი გზავნილი, რა თქმა უნდა, ეს არის მხარდაჭერა ქართველი ხალხის, რომელსაც აღნიშნავენ, ეს არის ევროპელი თავისი მთლიანი, იმით რა ქვია, მოწოდებით და ცხოვრების, ესე ვთქვათ, წესი და ასე შემდეგ, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ მათ კიდევ ერთხელ ვიძახე, როცა დაბრუნდებიან თავიანთ ქვეყნებში, გავლენა იქონიონ აღმასრულებელი ხელისუფლების პოზიციის ფორმირებაში, რომელიც იქნება უფრო ქმედითი და დაეხმარება აქ შიგნით მიმდინარე პროცესებს.